მოგესალმობით, მე დღეს ალტას მაღაზიაში ვარ, სადაც გაგაცნობთ საჭირო ინფორმაციას კლიმატურ ტექნიკაზე, უფრო კონკრეტულად კი კონდიციონერებზე. დამეთანხმობით, რომ ეს ის ტექნიკა, რომელიც განსაკუთრებით გვჭირდება ცხელ ზაფხულში. Იმისთვის, რომ კარგად გაერკვეთ კონდიციონერების მონაცემებსა და შესაძლებლობებში, გვიყურეთ ბოლომდე. Алта ფთავაზობს კონდიციონერების დიდ არჩევანს. Магазинში წარმოდგენილია ისეთი ბრენდები, როგორიცაა Panasonic, Samsung, TCL და Whirlpool. Раз უნდა მივაქციოთ ყურადღება კონდიციონერის შეძენის დროს. Раз გვთავაზობენ წარმოდგენილი ბრენდები და რა განსხვავებებია მათ შორის, მოდით ერთად გავარკვიოთ. Сахлис ан офисис кондиционеры შეიძლება იყოს ორი ტიპის: ინვერტორული ძრავით ან on-off სისტემის. Ეს უკანასკნელი ნაკლებ ბიუჯეტშიც ჩაქტევთ, თუმცა უფრო მეტ ელექტროენერგიას მოიხმარს ვიდრე ინვერტორული. Ინვერტორული ძრავი არის უფრო ენერგოეფექტური და ნაკლებად ხმაურიანი. Ასევე ძრავის ტიპის განსაკუთრებულობიდან გამომდინარე მუშაობის რესურსი ჩვეულებრივთან შედარებით უფრო ხანგრძლივი აქვს. Მაგალითად, Samsung-ი თავის ყველა ინვერტორულ ძრავზე 10 წლიან გარანტიას იძლევა. Ამ ძრავის ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა მდგომარეობს იმაში, რომ ოთახში მეტი ტემპერატურის მიღება და რეგულირებაა შესაძლებელი. Იმ შემთხვევაში, თუ კონდიციონერი ზამთარში გათბობისთვისაც გჭირდებათ, რა თქმა უნდა ინვერტორულ ძრავს უნდა მიაქციოთ ყურადღება. Ყველა სტანდარტული კონდიციონერი სპლიტ სისტემისა. Გარე მოდული მონტაჟდება კედლის გარეთა მხარეს რეკომენდებულ დისტანციაზე, სადაც მოთავსებულია კონდიციონერის გაგრილების მთავარი აგრეგატი. Შიდა მოდული გამანაწილებლის ფუნქციას ასრულებს, ის აგრილებს ან ათბობს ოთახში არსებულ ხაერს, რომელსაც ფილტრავს და უკეთებს იონიზაციას. Panasonic-ის და Samsung-ის ამ მოდელებს უბრალოდ ეს მრავალფეროვანი ფუნქცია აქვთ. Altas მაღაზიებში ასევე იპოვეთ Panasonic-ის multi-split სისტემას, რომლებიც შედგება ერთი გარე ბლოკისგან და რამდენიმე შიდა აგრეგატისგან. რა შეეხება ბრენდებს, მაღალი კლასის კონდიციონერებად Panasonic და Samsung რჩებიან. Ისინი აქტიურად ცდილობენ ისეთი საჭირო ფუნქციების დანერგვას, როგორიც არის ჰაერის დატენიანება, გაწმენდა და იონიზირება. Panasonic ის ერთადერთი პრემიუმ კლასის ბრენდია, რომელსაც აქვს 5 წლიანი გარანტია, რაც მის საიმედოობას კიდევ უფრო ზრდის. Ასევე მნიშვნელოვანია მისი ნანოჯი ტექნოლოგია, რომელზეც ოდნავ მოგვიანებით უფრო ზუსტად მოგიყვებით. Холо Samsung-მა ენერგოეფექტურ ინვერტორულ ძრავთან ერთად ექსკლუზიურად შემოგთავაზა Windfree ტექნოლოგია. Whirlpool-ი მრავალი წლის მანძილზე გამოცდილი ამერიკული ხარისხის ბრენდია, რომელიც ალტაშია წარმოდგენილი. Სხვა კონდიციონერებთან ერთად Whirlpool-ს წარმოდგენილი აქვს ეს მობილური კონდიციონერი, რომელიც შედგება ერთი ბლოკისგან. მას გარე აგრეგატი არ სჭირდება, მხოლოდ გამავალი მილი და იდეალურია მათთვის, ვინც სპლიტ სისტემას ვერ აყენებს. ის აგრირებს, ათბობს და მოსახერხებელია ნებისმიერ ადგილზე გადასატანად. შეუძლია ტენიანობის რეგულირება, რაც იდეალურ კლიმატურ პირობებს უქმნის ოთახში მყოფ ადამიანებს. Рад შეხება TCL-ს ბრენდი ყოველთვის ცდილობს იზრუნოს მაღალი ტექნოლოგიების ხელმისაწვდომობაზე. ის მსოფლიო ბაზარზე ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული აზიური ბრენდია. განვითარების ტემპებიდან და ბრენდის მაღალი რეპუტაციიდან გამომდინარე, კონდიციონერებში მისი ნდობა სავსებით შესაძლებელია. TCL-ის კონდიციონერები საკმაოდ კარგად და ამავდროულად სწრაფად აგრილებენ, ის იდეალური არჩევანია, თუ დამატებით განსაკუთრებული ფუნქციები არ გჭირდებათ. ასევე ხელმისაწვდომი ფასი აქვს. Თავარი და საკვანძო საკითხი კონდიციონერის შერჩევის დროს არის მისი სიმძლავრე. უხეშად, რომ გავთვალოთ 10 კვადრატული მეტრის ფართობზე საჭიროა 1 კილოვატი სიმძლავრე. იმ პირობით, თუ თქვენი სახლის ჭერი სიმაღლე 2.7 მეტრს არ აღემატება, ან უფრო მარტივად 1 კილოვატი სიმძლავრე ყოფნის სივრცის 30 კუბურ მეტრამდე. სივრცეში განთავსებული სხვა ტექნიკა, ტელევიზორი, მაცივარი და სხვა გაგრილებაზე ახდენს თავისებურ გავლენას, ისევე როგორც ოთახში მყოფი ადამიანების რაოდენობა. ამიტომ სიმძლავრის უხეში გათვლის დროს ყოველთვის ეცადეთ, რომ რეკომენდებული სიმძლავრე მეტობით დაამრგვალოთ. Თუ თქვენი გასაგრილებელი სივრცე 50 კვადრატულ მეტრს შეადგენს და ოთახში ტელევიზორიც რეგულარულად მუშაობს, უმჯობესი იქნება გათვლა გააკეთოთ კონდიციონერზე, რომელიც განკუთვნილია 50-60 კვადრატულ ფართობზე. Сво функції, хайрис татеніанеба, гамошроба,
Харис фильтрация, гадсмена, мауне бактерия бисканда, аллергента бискан, ионизаторис мешаобит. Эти функции обиром летят с камерчаулия, Panasonic и седе Samsung из кондиционерами. Panasonic из тависабуреба, мис уникалур наночит технология, сад шедгенс, ам технологии с мешаобит, харши упро мети ионизиреболи, да радикалуре, нацилаки и прквела, да харис бактерия бисканда, вирусы бисканецкие от тависуклепс. Радчанка без Samsung из Windfree технология, сед шекмнилия матфис, винц, сенситориям злаури харис на Адис мимарт. Амитом Samsung магадат скуйтарам. Хайрис камушваба гаданет илеба корпусис мтели зедапериден цирезомис нахуратабиден моехтина. Амгуарат Хайрис нагади танабрад нат илеба упро чумадда иде упро энергоэффектурат. Имиствесром кондиционерма тависи максимуми гамуавлино симушаус гамартулот да усаптхот сачирова миси стори монтажи. Сустатунда ганисазгурос шидата гари агрегатис дашореба, дренажис милисигрдзе, амитом ну да монтажабс ткуэнит да эндет профессионелебс. Алташеке кондиционерис шедзенис шемтховаши, монтажи чвени специалистаби дагехмаребиян. Таскунит сахет, чем злия гитхратрам, кондиционер шерчабак, вала индивидуалуре, чем тховис михедит хтеба, амитом максималурат моем задет, гарквиет, вела детали да шерчиет, мутачествует зусти адгелит куэн сахче. Квалифицеури консультации с мисахебатки, эсвиет алтас магазиепс. Имедия, цотати ма инстагех марта гамугат габат, чеми рекомендациеби, ме мумовол чехотрам да гамшу дабабит да гисуровт грил запхус.